მიტაცებული არჩევნების მოთხოვნას და ბოლო დღეების მანძილზე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში განვითარებული მოვლენებით გაბრაზებული ადამიანების, ლექტორების და სტუდენტების პროტესტს შემოვერთნენ ქართველი ხელოვანები. ახლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში, სადაც არიან სტუდენტები, რომლებიც რამდენიმე დღე აქ ათავენ ღამეს, არიან ქართველი ხელოვანები, მსახიობები, რეჟისორები, მწერლები და ისინიც მათთან ერთად აპროტესტებენ თავისუფლების დაკარგვის საშიშროებას ქვეყანაში და ამბობენ, რომ ახლა თავისუფლების შენარჩუნება არის ყველაზე მთავარი, ვინაიდან თავისუფლება არის ყველა ადამიანისთვის მნიშვნელოვანი და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ხელოვნების და კულტურის სფეროს წარმომადგენლებისთვის. მე ახლა გავესაუბრები აქ მყოფ ხელოვანებს. ჩვენთან ერთად იმყოფება გიორგი სავანელი, რეჟისორი. გიორგი, იმყოფებით ახლა პირველი კორპუსის ეზოში ახალგაზრდებთან. რა გაქვთ მათთვის სათქმელი და ასევე რა გაქვთ ხელისუფლებისთვის სათქმელი, რომელიც დღეს ემზადება, რომ ხვალ უკვე ოფიციალურად დააკანონოს არჩევნები პარლამენტში? მივესალმები მაყურებელს. მე მგონი, რომ ასე ცალსახა და ასე ერთმნიშვნელოვანი ჩვენი მიზანი არასდროს არ ყოფილა და ასე უალტერნატივო რაც თავარია, რადგან აბსოლუტურად ყველა ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანი აღიარებს და ხედავს, და მათ შორის ოცნების მომხრეებიც კი, რომლებიც არ აღიარებენ, მე დარწმუნებული ვარ, ისინიც კი ხედავენ და გულში მაინც იციან, რომ ეს არჩევნები გაყალბებულია, ეს არჩევნები უკანონო იყო და ეს არჩევნები უსამართლო იყო. და როდესაც აი ამ ტოტალური უსამართლობის შემდეგ ხვალ აპირებს, რომ ასევე უკანონოდ შეკრიბოს ოლიგარქმა თავისი ჯიბის ბიჭების პარლამენტი და მოგვაჩვენოს, რომ ვითომ ხელისუფლება, მე მგონი აი ამას უნდა დაუპირისპირდეთ. იმასაც აღარა აქვს მნიშვნელობა, ვის ევროპული კურსი უჭირავს, ვის ეროვნული კურსი უჭირავს. ადამიანური მოთხოვნილება და გამოწვევა, რომ როდესაც ირღვევა კანონიერება და ირღვევა სამართლიანობა, ამას აღუდგეთ წინ და აი ეს გავაპროტესტოთ. ამიტომ ყველაზე მთავარი ეს არის და ამას მოუწოდებ მე სტუდენტებსაც, ჩემ კოლეგებსაც, ხელოვნების ყველა დარგის წარმომადგენლებს, რომ უმნიშვნელოვანესია, რომ ხვალ ჩვენი ლეგიტიმური პროტესტი გავაგონოთ ოლიგარქსაც და გავაგონოთ დასავლურ სამყაროს, რომლის დახმარების იმედიც გვაქვს. ამიტომ დია, ხვალ უნდა დავტოვოთ აუდიტორიები, უნდა დავტოვოთ სცენები, სარეპეტიციოები, გადასაღები მოედნები, სამუზეუმო სივრცეები, სახელოსნოები თუ ასე შემდეგ. მართლა არ არსებობს სხვა იმაზე მნიშვნელოვანი საქმე, ვიდრე ჩვენ დავდგეთ ერთად, დავდგეთ ბევრი პარლამენტთან და თუ რუსი ოლიგარქი აი ამ თავისი ეგრეთ წოდებული პარლამენტის ლეგიტიმაცია შეეცდება, პარალელურად ისმოდეს ყველაზე სამართლიანი და ყველაზე ლეგიტიმური პროტესტის საფუჭიდან, რადგან მათ არ შეუქმნათ დისკომფორტი და ვაჩვენოთ ყველა ჩვენ პარტნიორს, ყველა ჩვენ სამყაროს და რაც თავარია, ჩვენი მოკავშირეები, მოქალაქეები, რომლებიც სახლში შედან და შეიძლება ჯერ კიდე ვერ გაუბედავთ გამოსვლა, ისინი გავამხნევოთ, რომ ჩვენ ძალიან მყარი ვართ ჩვენ მოთხოვნებში, ძალიან პრინციპულები ვართ, აი ეს სტიმული მივცეთ და აი ეს პროტესტი ბოლომდე მივიყვანოთ. მადლობა, ჩვენ უსმენდით ახლა რეჟისორს გიორგი სავანელს, რომელმაც ისაუბრა პროტესტის მნიშვნელობაზე და აქვე თქვა, რომ ხვალ მნიშვნელოვანია ბევრი ადამიანი შეიკრიბოს პარლამენტთან, სადაც ქართული ოცნება არჩევნების ლეგიტიმაციას შეეცდება და არჩევნების შედეგების აღიარებას. ახლა ადგილზე იმყოფება ხელოვნებათმცოდნე საფო კილასანია. საფო, თქვენთან გადმოვალ, შემდეგი კითხვით თქვენ იმყოფებით. ახლა პირველი კორპუსის ეზოში ნახეთ აქ მიმდინარე დღეების მანძილზე განვითარებული მოვლენები. პირველ რიგში, რა გაქვთ ამ ახალგაზრდებისთვის სათქმელი, რომლებთანაც მოხვედით ახლა თქვენ სოლიდარობის ნიშნად და რა პროცესებია ის, რაც ვიხილეთ ბოლო დღეების მანძილზე უნივერსიტეტთან მიმართებით? მე ამ უნივერსიტეტში გავატარე 6 წელი როგორც სტუდენტმა, როგორც ერთ-ერთმა საუკეთესო სტუდენტმა, ამიტომ თავს უფლებას ვაძლევ ახალგაზრდებს, სტუდენტებს და ქაურა პროფესორ მასწავლებლებს ვუთხრა, რომ უნივერსიტეტი არ არის მხოლოდ საგანმანათლებლო სივრცე, ეს არის ადგილი, სადაც ყალიბდება პიროვნება, სოციოპოლიტიკური და კულტურული განვითარების კერა, და განვითარება არ იქნება, თუ კი არ იქნება აზრისა გამოხატვის თავისუფლება. შესაბამისად, ეს უნივერსიტეტი, ის იდეა, რომელთაც ეს უნივერსიტეტი დაფუძნდა, არის დასაცავი, არის გასაძლიერებელი და ის არადემოკრატიული პროცესები, რაც მიმდინარეობს საქართველოში, აუცილებლად გაანადგურებს ჯავახიშვილის იდეას უნივერსიტეტისას და გაანადგურებს ყველაფერს, რაშიც სადაც ყალიბდება თავისუფალი მოაზროვნე ადამიანი. ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ ეს არსებული პროცესი, ეს არსებული ანტიდემოკრატიული პროცესი არ მოხდეს ამ პროცესის ნორმალიზება და ჩვენ უნდა გავაპროტესტოთ, არ შევეგუოთ და
გადავარჩინოთ როგორც უნივერსიტეტი, ისე საქართველო, იმიტომ რომ ეს უნივერსიტეტი ნიშნავს საქართველოს. მადლობა, უსმენდით ხელოვნებად ცოდნე სოფოკილასონია ჩვენთან ერთად იმყოფება, ასევე რეჟისორი გიორგი თავარქილაძე. გიორგი, მინდა გითხოთ, თქვენ გამოხვედით დღეს საპროტესტო აქციაზე, პირველ რიგში მოხვედით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეზოში, რატომ რამ განაპირობა ეს და რა გაქვთ ახლა სათქმელი ხელისუფლებისთვის უნივერსიტეტის პირველ კორპუსის ეზოდან? სათქმელი არის ერთი და იქნება ერთი, სანამ ქართველი ხალხი არ გამოიმარჯვებს. ეს სათქმელი არის ის, რომ თავისი გაყალბებული არჩევნები უნდა წაიღოს ხელისუფლება უკან, უნდა დაინიშნოს სამართლიანი არჩევნები სამართლიანი პირობებით და ასე შეგვეჯიბროს ქართველ ხალხს რუსული რეჟიმი, რომელსაც დამარცხება გარდაუვლად აქვს გამოწერილი, ასე მგონი. ამიტომ ჩვენ ვივლით, იმიტომ რომ ჩვენ წინააღმდეგობაში ჩვენ შერის ძალა, ჩვენ შერის მუხტი, ჩვენ ვივლით და სისტემა დაიღლება აუცილებლად. ჩვენ არ დავიღლებით არანაირად, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთთან დგომით, ერთმანეთის დანახვით, ერთმანეთის შეგულიანებით პირიქით უფრო ძლიერდებით. მადლობა, ჩვენ უსმენდით რეჟისორს გიორგი თავარქილაძეს. ახლა ასეთი სიტუაციაა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კორპუსის ეზოში. აქ შეკრებილები არიან ხელოვანები, რეჟისორები, მწერლები, ლექტორები, სტუდენტები და ისინი ერთად აპროტესტებენ ხელისუფლების მცდელობას, მათი თქმით, მიიტაცოს ხელისუფლებამ თავისუფლება. ასევე ხელოვანების მიერ გავრცელებული განცხადებიდან ვიგებთ, რომ ეს არის მათი პროტესტის დასაწყისი და ეს პროტესტი მიიღებს სისტემურ ხასიათს და გაგრძელდება სხვადასხვა ფორმით. აქვე ისინი აანონსებენ, რომ ხვალ 25 ნოემბერს აუცილებელია, რაც შეიძლება მეტი ადამიანი შეიკრიბოს პარლამენტთან და ერთად დაიცვან ქვეყნის თავისუფლება და ქვეყნის ევროპული მომავალი.